მოკლედ, გამარჯობა ჩემო ტკბილებო და საყვარელებო, მე ისევ დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. ამ ვიდეოს ბარემ მივაბამ აი ამ თემს ამანაც, რომელიც ახლა ხელში მიჭირავს და თქვენ ხედავთ. ჩემ თმა გავიშალე, დაბრძნილი რომ მქონდა და როგორც ვარაუდობდი, არც კი ეტყობა რომ დაბრძნილი იყო. არ ვიცი რა ჭირს მithmas, მაგრამ ესეა ყოველთვის, რაც არ უნდა ვცადო, მაინც ისეა თითქოს არაფერი, აი ოდნავ ეტყობა, ოდნავ რაღაც, თითქოს რაღაც იყო. მოკლედ, ერთმა გამეჭრა ეხლა მე მაკრატელით, მაგრამ ერთმა სულიერმა არსებამ მაკრატელი წაიღო და ეგ რაღაცებს მაიმუნობს და მისხრა რომ გაგიხებოდა. პურიკა. ჰა, მოდი გესვრი. მოდი, აქ არ ჩანხარ. დაიჭირე იცოდე. გახსენი. და გამიხსნის და გავაგზავნებ. რა არ გინახია ბიჭო? მთელი ღამე უყალა დღეს მთელი დღე დაწნილი თვინ დავდიოდი და არ გინახია? მაგრად გაჩაქმე. მოკლედ ესეც გაჭრეს, აი ესე გამოიყურება და ეხლა მოდი ნელა გამოვიღებთ ნივთებს და გაჩვენებთ რა დევს. მოკლედ დავიწყებ ამით. ეს ერთი რომით დიდი გამოწერე, რადგან ვფიქრობ რომ ეს უკეთესი იქნებოდა. და ვნახოთ აბა რამდენად შეოცდი. ეს სავარაუდოდ არის ორეული სავი, როგორც მახსოვს. ახლა გაჩვენებ. ორეულია, კი, ორეულია. კი, სავარაუდოდ კარგად მოვიქეცი, რომ XS-ი კი არა, S-ი გამოწერე აქ ფოტოს. ჩაგისვამთ ბარემ თუ როგორი გამოიყურებოდა ესე და არის ეს არის ზედა. ეს არის ზედა. იმედი მაქვს რომ კაი მექნება. აი ესე გამოიყურება ზედა, მაგრამ ეს-იც რო გამომეტრა, მგონი ისიც კარგად მექნებოდა. ნახავ ეს როგორ მექნება. იმედი მაქვს რომ კარგად მექნება. და ეს არის კაბა. აი ესეთი კაბა, რომელიც მოყვება, ეს არის ფეიქ ღილებია თუ არ ვცდები, კი ფეიქ ღილებია გულის ფორმის. და თუ წელზე ძიდი მექნა ამას რეზინა აქვს და დავაპატარავებინებ, ეგ არ იქნება პრობლემა. ძალიან და საყვარელია. აქ ფოტოს ჩაგისვამთ თუ როგორ გამოიყურება ეს ორეული ერთად, იმიტომ რომ ეხლა მე მეზარებაზე წაიღოს მე ისეთ, მაგრამ შემდეგ კაბას ჩავუთვამ. აი ამას ჩავუთვამ, უკვე. ეს არის მთლიანი კომპლექტი კაბა, რომელიც გამოიყურება ძალიან საყვარელად და ფოტოსაც აქ დავსვამ. ზოგჯერ მავიწყდება ხოლმე ფოტოების დასმა კი კვირდებით და რაღაცა, მაგრამ სულ მავიწყდება და იმედი მაქვს ამჯერად ეგ არ დამემართება. არის აი ესეთი. გურიკა ხმაურო. აი ესეთი ხელები აქვს. არის ვიდეოში რა what the fuck? რა გურიკა. ერთი წამი მოდი. უბრალოდ თავი შემოყავ ისე რომ არ ჩანდე. მოდი რაღაცა უნდა გაჩვენო ერთი წამი, ძალიან საინტერესო. გურიკა. კაი, წავიდა იქ, დაიგე. მოკლედ, ფოტოში აი ვიდეოს ვუყურებ, სულ სხვა ფერი ჩანს და. რა იყო? მოდი ერთი წუთი. ამ კაბას დააგვირდი რა ფერია? ხო ხედავ? ხო. და ეხა ვიდეოში ნახე რა ფერია? ხო სხვანაირია? ხო. აქ რაღაც წითელი ხო ჩანს? და რეალურად ხო ყავისფერია? ხო. ანუ აქ თქვენ ეხა ხედავთ ამ წითელს, მაგრამ რეალურად არის ყავისფერი კაბა თეთრი კოპლებით. ანუ ის კაბა ხო გახსოვთ, ყველა რო ომობდა რა ფერიაო თეთრიო ლურჯიო თუ რაო. აი იმენა ეგ არის, იმიტომ ეხა თქვენ რასაც ხედავთ, ეგ ფერი არ არის, დაივიწყეთ. ეგ ფერი არ არის ეს კაბა, რასაც ეხა თქვენ ხედავთ. არა და ფილტრი არ მიდევს ვიდეოზე არაფერი, ის ბლარიც კი არა მაქვს დადებული და ხა ჩავიცვამ ამ კაბას და გაჩვენებთ როგორ გამოიყურება ჩემ ტანზე. მოკლედ, ეს კაბა ჩავიცვი და ზუსტად შევიზობა. ხელები აქვს ძალიან ლამაზი, ისეთი. ფოტო, ანუ ეხა რაც ხედავთ, სულ სხვა ფერია, მაგრამ რეალურად არის ყავისფერი თეთრი კოპლებით და იქ უფრო რაღაც მგონი წითელი რაღაც უფრო რიჟა ჩანს. ზუსტად შემიზომა. აი ვიდეო იქაც გაჩვენებთ, უფრო კარგად რომ აღიქვათ. სიგრძე ნორმალური აქვს და უფრო მოკლე რო იყოს კარგი იქნებოდა. მგონი. მაგრამ ეგ არაფერი აქ აქვს რეზინა. აი აქ შეიძლება რომ დავამოკლო და გამოიყურება აი ესე, აი ეს გაიხსნა მგონი. ეს იხსნება და ასე შეიძლება რომ შეკრა. და კაი აქ. ეს ხო გახსნილია, შემიძლია რომ ესე შევკრა კიდეც, ხა. შევკრავ და გაჩვენებთ. იმ წინა კაბას გავს, რაც მაქვს, მაგრამ ეს სხვანაირია. სტილში და ყველაფერში ისეთია. საქვევით ვაჩვენებ ჩემებს და ნახოთ მაგათი რეაქციას, რამდენად მოეწონებათ ეს კავა ჩემზე. ძალიან გთხოვთ მითხარით მიხდება თუ არა. და ბოლოს განქაჩვენებთ იქაც. კიდე რა მივიღე. ნუ ეს ამას არ გაჩვენებთ ეს. რაღაც ისეთია. ნუ საიდუმლო არა, მაგრამ მაინც და ეს არის აი ეს შევუკვეთე. ძალიან ბევრი. აი ეს არის. გეცოდინებათ ეს რაც არის, ეს არის თმის მოხაშორებელი. ამას ეს უფრო მომწონს, ვიდრე ეს პატარები როა, იმიტომ რომ ამას ჭრი და ძალიან ადვილად აშორებს თმებს სახიდან. ეხლა ამას შევინახავ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ძალიან საჭირო რამეა. მოკლედ არა? არა, ხوارფია. მოკლედ ეს იყო სულ რაც გამომწერე, როგორც ხედავთ, ამჯერად ბევრი არაფერი არ გამომწერია. სულ ეს იყო. ახლა გაჩვენებთ იქ და მე ქვევითაც ვნახოთ, აბა ჩემები რა სიტყვენ ჩემს შენაძენებზე. ხდება არ შეიმჩნიოთ, მაგრამ აი ესეა კაბა. შეიძლება დაარეგულირო. თუ ვფიქრობ, რომ უფრო მოკლე რო ყოფილიყო, უფრო კაი იქნებოდა. ეს კოლგოტი არ უხდება, მაგრამ ეგ არ შეიმჩნიოთ. მგონი აქ უფრო კარგია. ხო, რაღაცნაირია. ეხლა ჩავალ ეს ნახოთ. ჩავალ ეხლა ქვევით და ჩემსაც ვჩვენებ, აბა რას მეტყვიან ამ ჩემს კაბაზე. რია. ჩემი ახალი კაბა რატო არ ნახე? ეს და ჩემებიდანია. ეს და ზედა და ქვედა კიდე. ჯანმრთელობაში. მადლობ. თიკაბებს მუჯამაკეთენ კი აკა. ეხლა წავიღოთ. მიხდება? ნახე რა კარგი ხელი აქვს რაღაც საინტერესო. საინტერესო. მომაქცია დაყურეთ, ჯერ ამ კაბას შეხედე. გეცე ჯერ წნას იგლებს. მაიცა. მაგარია წინწკლებიანი ყოველთვის მიყვარდა. ნახე რა საინტერესო ხელი აქვს. ხო. ნახე. და ეს ორი ზედა და ქვედა, ნახე. წინაზე კიდე გამოვიწერე, ეს უფრო ლამაზია. ეს არის ზედა. ეს თბილისში წასასვლელი არ გინდა? არა, ეს ყველგან უნდა ჩავისა. დამცინეთ, ხო. თბილისში წასასვლელად. ო, მაგარია რუნიკა მარტო. კი ამ დაქსინი მართლა მომწონს. ეს ორი იყო მარტო. ხო. კიდე წინაზე გამოვიწერე, კიდე ის რა ლამაზი კაბა. მაგარია, ესეც კარგი, ეს წინწკლებიანები მომწონს. მსხვილი წინწკლებიანი მომწონს კიდე და მერე გამოწერის დროს თუ იქნა ისეთი სარაფანს გამოვიწერ ისეც. კი ხო, ამის გამოვიწერე კაბა. ამას ეგი ასწილად ეს ხო, ეს ზედა და ქვედა. წინაზე რო გამოვიწერე კაბა ის ხო ლამაზია. ზაზა ეს შენს მოგიხდება. მარტო მე შენ ვარ. კი ხო? კი. ენა კაი ერთის კაცს ენა ერთი ათის კაცს ენა მოთხრა მოსწილა. წინაზე რო გამოვიწერე კაბა ის ეხლა ადი და ის ჩაიცვლა და მერე ადი და წინათ რო გამოიწერე. მოდების ჩვენება მოაწ. მანამდე მე ყავას ავადუღებ. ო. და აქ ის გააკეთე შენ მე. მოდების ჩვენება ხო? ვიდა შენ გინდა? კი. გული ხარ წინას რა? ასე ესეც ჩავიჩეხე გაჩვენებ ცარკეში. ზედა კარგი მაქვს, მაგრამ აი კაბა XS-ი უფრო კარგად მექნებოდა ჩემი აზრით და ძალიან გთხოვთ მითხარით ამ კაბას რამეს თუ მოეხერხება. ამას ზედასაც XS-საც ავიტანი, მაგრამ XS-ი მგონი უფრო კარგია რომ გამოვწერე. გაჩვენებთ. აი ესე გამოიყურება. ჩაცმულზე და კაბა აშკარად ხო ხვდებით? ეს შემიძლია რამე მოხერხო, არ ვიცი. კერავს ვაჩვენებ, მაგრამ ზედა და მგონი კაია. შედარებით. თუმცა მგონი რომ XS-აც ავიტანდი. ნახე? მართლა მაგარია, მაგრამ ამას რო უხდება ისეთ ფეხსაცმელი გააქვს? მაქვს. აი ეს კაბა ოღონდ ცოტა მგონია რომ აი აქ ესია რაღაცნაირად. ამას შენ მომისმინე, ლაკის ფეხსაცმელი გააქვს? თუ რაღაც ზამუში თუ რაღაც რომ ნახე ტუფები. ო, ეგ. ის მოუხდება? მოხდება კი. აი ეს კაბა მგონი რომ ცოტა ისე სხვანაირი ვიწრო რო იყოს, უფრო კაი იქნება, ხო? ხო, ფეხი მაღალზე ასე. არ არის ფართე და ვიწრო როგორ ახლა? მიგე? ის ისეთი შეკერილია ოდნავ ფართე ქონა. ჩამოვიდა. ებია. ეს ჩავიცვი ნახე. ის სახში შეიცვი რო გაჩვიო. რატო? ისიც კაია. ამასთან იგი რა არაფერი არ არის. მაგრამ ეს კაბა ცოტა ფართხუნა ხო არა? ლახად გაჩვია, უნდა ერთი ფოლაქებს უნდა გაუსწორო იგი. გამოსაცვლელი კაბა სხვა. ყოველდღიური სხვა. მოგზავნთ ეს? გადასწარებია. მე მოვიტან და კიდე რა. გურიგა, აა ეს თუ ის? გაიგინდე? მე რა ვიცი. ის ყოველდღიურივითა ეს უფრო სხვანაირია. ახლა იმ მესამესად გაჩვენებ. რამდენ პროცენტია? ეს ჩემი მესამე კაბა. მოკლედ რა ზომი, ეს არის ჩემი მესამე კაბა, რომელიც არ ვნახავთ და უნდა ნახოთ. აი ეს რიზინი ცოტა ვერ დავამუღამე როგორ უნდა დავაყენო, მაგრამ ეს კაბა ძალიან მომწონს. აი ნახეთ რომ დეტალები აქვს. მგონია რომ ულამაზესია და რაღაც ზუსტად ამ სეზონის არის და ძალიან მომწონს რაღაცნაირად მგონია რომ ეს ძალიან მიხდება და ეხლა ვაჩვენებ და ნახოთ აბა ეს თუ მოეწონებათ. ხო ეს არ ვნახე არავის. თუმცა ეს თუ გახსოვთ მამის წინაზე გამოვიწერე. რაღაცით იმ კოპლებიაც გავს, მაგრამ მაინც უფრო განსხვავებული სტილია. შენ მაგდანთ ეს? ო ესე არ ქნა, ესე არ უხდება, ჩემი უნდა იყო. ეს ნაჭერი ყველაზე ვიდრე რა კაი ნაჭერია. კია, ასეთი შეკერილი მიყვარს, მე კიდე გამოვიწერე ასე. გაგიხება. მაგდან. ამას შეხედე ყველაზე დეტალი რა დეი. მიდი ის მინდა მეხი და ამას უყურე რა ლამაზია. ყველაზე. მაგრამ კია. ეს მაგდანს ყველაზე მეტად თუ რომელი? ნუ ახლა ეს რაღაცნაირი და ეს და ის კოპლებიანი არის ყოველდღიურიო რო იტყვიან ისე. ქალაქში წახვალ რაღაც იქ ის შავი უფრო სხვანაირია უფრო. კაი შეკერილია ხო? მაგალითად დაბადების და დღეზე. მოხვალდა. კი, მაშინ უნდა ის შავი. ის არ არ დაიდება ის ბოთლი. თუმცა ეს არ ვიცი ნელიკოს ნანახი აქ თუ არა. ბევრია. ეს ახალი არ არის წინაზე გამოვიწერე, მაგრამ ამცმია. ახლა თუ გითხარით გული მოვდი. რა არის? ეს არის ქალური. რატოა ეს ახალგაზრდა გოგო ჩანაკერი ვარებოდა. შეხედე რა გამილანძღეს. არა, ხანტილი არა, შეკერის და გამილანძღეს კაბა. მე ეს კაბა მომწონს ყველაზე მეტად მე ნელიკო. მომეწონა ის შავები. შავები. მაგარია, ვაფშე. არა მე ეს უფრო მომწონს, ეს რაღაცა უფრო პრინცესულია და ეს რა ის უფრო ქალურია ვიდრე ეს. ეხა ბებია მართალი ჩემი აზრით. მართლა? აუ რა ვიცი, ისჯობდა წინა. რომელი? ის შავი ზედა და ქვედა. აუ. ანუ ის მოეწონა ყველას ყველაზე მეტად ის შავი ზედა და ქვედა. მე ერთმანი არ და მე ეს უფრო მომწონს, ეს რაღაცნაირია. აშკარად დედაჩემს და შენ არ გაქვს გემოვნება. შენ და ნელიკოს ერთნაირი გემოვნება გაქვთ, ანუ? ღმერთმანი, ანუ ეს კაბა ისე არ მომწონს, როგორც ის შავი ზედა და ქვედა. აი აი აი. ბიგა. აი აი აი. არა და ეს კაბა მომწონს ყველაზე მეტად ხალყო. რატყუილად მეგონა, რატყუილად მეგონა. აი უშუალოდ. მე მაინც ამ კაბის ერთგული ვარ. რატოა ვერ გავიგე ქალური? მოკლედ. თან ეხა რა 28 წლის ვარ და ეხა რა აბა ისე თინეიჯერული რივიტყო არ ჩავიცვამდი გურიგა. ხო და. თქვენ შეგიძლიათ დამიწეროთ კომენტარებში რომელი მოგეწონათ და ეს კაბა მართლა არის ისეთი ქალური თუ არა როგორც ჩემმა ოჯახის წევრებმა გამოვანძღეს. არ ვიცი, მაგრამ მე რატომღაც ეს მომწონს ძალიან. I don't know why.